საქართველოს პარლამენტის წევრი, სენაკის მაჟორიტარი დეპუტატი გურამისაბიშვილის ინიციატივით და მხარდაჭერით სენაკის მუნიციპალიტეტის გამგეობის, განათლების, კულტურისა და ძეგლთა დაცვის და ახალგაზრდობის საქმეთა და სპორტის სამსახურის ორგანიზებით გუშინ სასწავლო წლის დაწყებასა და მასწავლებლების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გასართობი შოუ კონცერტი ჩატარდა. სენაკელი მაყურებლების წინაშე ქეთი ორჯონიკიძე, ვაჟა მანია, ოთონე მსაძე, ნათია დუმბაძე და ლაშა თოლორდავა წარდგნენ. სულ რამოდენიმე დღეა დაიწყო სენაკის მუნიციპალიტეტში ზოგად საგანმანათლებლო სკოლებმა საქმიანობა. გახდით ჩვენ ყველა სკოლაში დავათვალიერეთ როგორც მოგეხსენებათ და გადავწყვიტეთ რომ მიგველოცა ახალგაზრდობისათვის, მოსწავლე ახალგაზრდობისათვის სასწავლო წლის დაწყება, ასევე მოგეხსენებათ ისიც რომ 5 ოქტომბერს სოფლიო საზოგადოებრივ აღნიშნავს მასალული საერთაშორისო დღეს და მართალი გითხრათ ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ არა იმ დღეს ეს აღვენიშნა აღვნიშნეთ ცოტა შვალე დროში სასწავლო წლის დაწყებასა და მასალული დღის გასაყართან თუ შეიძლება ასე ითქვას და ამდენად დღევანდელი საღამო ეძღვნება ამორთარიღს სკოლის დაწყებას და მასალული საერთაშორისო დღეს მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ ჩვენს მოსწავლე ახალგაზრდობას პედაგოგიურ კოლექტივებს მიულოცო სწორედ ეს ორი თარიღი, მინდა მათ უსულო წარმატებები, გამარჯვებები ჩვენი ერისა და ქვეყნის საკეთილდღეოდ. კონცერტი ორ საათს გაგრძელდა. მაყურებელთა წინაშე თავდაპირველად სენაკელმა ჯეოსტარელმა ლაშა თოლორდავა მიმღერა. განსაკუთრებული ოვაციები ვაჟა მანიამ და ჯეოსტარი 2010-ის გამარჯვებულმა ოთონე მსაძემ დაიმსახურეს. სენაკელი ახალგაზრდების აყოლიება ნათია დუმბაძემ და ქეთი ორჯონიკიძემ შეძლეს. მოგესალმებით ყველას. მე ვარ სენაკელი, ბავშვობიდან მღერი, არაერთხელ გამოსულ ვარ ამ ძალიან ლამაზ თეატრში და მოხარული ვარ, რომ დღეს ვარ ამ ძალიან მნიშვნელოვანი და ლამაზი ღონისძიების მონაწილე. მინდა მიულოცო ყველა ბავშვს სასწავლო წლის დაწყება. ამ დღეს აღვნიშნავთ მე ჩემ მეგობრებთან ერთად კონცერტითა და მინდა ყველას წარმატებები უსურვო, რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დაან, რა ვიცი, ძალიან მიხარია, რომ სამეგრელოში ვარ. ძალიან მე ვფიქრობ, რომ კონცერტიც კარგად ჩაივლის, ყველაფერი კარგად იქნება და რა ვიცი, სიამოვნებას მივუნჭერთ ჩვენ მსმენელს და აქაურ მაყურებელს და ხალხს. მე დღეს პირველად ვარ სენაკში და ძალიან მიხარია, რომ ჩემი ქვეყნის კიდევ ერთი ძალიან ძვირფასი და ლამაზი წარმომადგენლები გავიცანი. არის ძალიან თბილი მაყურებელი, ძალიან ემოციური და ყველაფერზე ამყული, რაც მე ძალიან მიხარია და ყველას ულოცავს სწავლის დაწყებას, ყველა პატარას, ყველა მასწავლებელს და ყველა მშობელს, იმიტომ რომ მომავალმა თაობა უნდა გააკეთოს ის, რაც შემდგომში საქართველოს ძალიან გამოგვეგება. ეს არის ჩვენი ძალიან ლამაზი კუთხე და მე ვიმედოვნებ, რომ კიდევ ორჯერ მომიწევს სენაკის წინაშე სიმღერა. კონცერტის ორგანიზატორებმა სენაკელებს კიდევ ერთი ლამაზი და დაუვიწყარი საღამო აჩუქეს. მე ჩამოვედი სოფელ ლიძეძამიდან და ძალიან მიხარია, რომ სენაკში ასეთი ღონისძიებები ტარდება. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ კონცერტის ორგანიზატორებს. კონცერტი, რომელსაც თამონა გომართელი უძღვებოდა, ყველა მომღერლის მიერ შესრულებული სიმღერით ულამაზესი ფეირვერკით დასრულდა.